ჩემი ზედამეტი. ვინ არის რა გვაინტერესებს, რომ შეიძლება თუ არის არა, ჯერ. აბა მოქალაქეებს. ხო, რაღაც ღონისძიება ტარდება დღეს და ესეც დახურულია რო იცოდეთ რა. და არავინ არ იქნება პრესის წარმომადგენელი? არავინ არ იქნება საერთოდ. რა ტიპის ღონისძიებაა? დახურული ღონისძიება არის. რასთან დაკავშირებით არ შეიძლება? პრეზიდენტი მობრძანდება და დახურული ღონისძიება არის. ჰოთელებს უნდა შეხვდა ეს? არ ვიცი ზუსტად. თუ რაღაცა გაინტერესებთ, დაუკავშირდით პრესსამსახურს და გეტყვიან ყველაფერს. ჩვენ ვართ 8 აგვისტოს დროს დაღუპულის დედები. ვითხოვთ პრეზიდენტთან შეხვედრას, მაგრამ არ გვაძლევს დაცვა უფლებას. გადავეცით, ახლავე გადავეცით პატარა-პატარა ჩანაწერები, ალბათ გადაეცემა ეს პრეზიდენტს, თუ იწერთ ამას. გვინდა ერთი 10 წუთით ჩვენ შვილების სკვერთან რომ მობრძანდეს პრეზიდენტი, მაგრამ დაცვა არ გვაძლევს უფლებას. გვინდათ რაღაც ორი სიტყვა უთხრათ. იმიტომ რომ ფოთში არ გვაქცევენ ყურადღებას. მერთან მიხვალ სხვას გეუბნებიან, იმასთან მიხვალ სხვას გეუბნებიან და ამიტომ გვინდა ჩვენი ორი სიტყვა, ესე იგი დასაქმებული იყო ჩემი მეუღლე ზურაბ ბარბაქაძე და გაანთავისუფლეს. პრეზიდენტის ბრძანება ასეთი იყო. ყველა დაღუპულის ოჯახები დაესაქმებინათ და პირიქით ჩემი ქმარი ახალ წელს გაუშვენ სახლში და ვზივართ. ესე იგი მრავალრიცხოვანი ოჯახი ვართ. რამე ჩემ საწყალ შვილიშვილს რომ მივაწვდინო, იმის საშუალებაც არ მაქვს. ამიტომ ვითხოვ, რომ ჩემი მეუღლე დააბრუნონ სამსახურში. აი ეს თხოვნა მქონდა პრეზიდენტთან, მაგრამ არ გვაძლევენ უფლებას. რატო არ ხვდება და ესე რაღაც საქმეზე არისო მოსული და ამის გულობის მაგრამ საქმე კი, მაგრამ მე ძალიან მოხარული ვიქნებოდი თუ სკვერთან მოვიდოდა და ის ჩვენ დედებს გაგვესაუბრებოდა ამას, მაგრამ ეს არ მოხდა, იმიტომ რომ საიდუმლოება საიდუმლოდ გაუშვენ და წავიდნენ ისინიც და ჩვენ კი დაგვტოვენ. პრეზიდენტმა ჩემ ქუჩი, ჩემ სახლის წინ გაიარა ეგერ, მე აგერ ვცხოვრობ ქალაქში და წევიდა მეუფესთან იქით იმაში. ვაფშე მიყურებთ ეს ხარ. წარევდი. გამარჯობა. გამარჯობა. რაშია ეს? არაფერი, უბრალოდ გვაინტერესებს, პრეზიდენტიაო ჩამოსული და ეს პრესსამსახურის დახურულია. პრესა მიმართეთ. ეს არის დახურული, მიმართეთ ჩვენ პრესა. ანუ არც ერთი პრესა არ არის აქ? აკრედიტაცია თუ გაქვთ? კი ბატონო. აკრედიტაცია მხოლოდ არა. კარგად ჯანდაბობთ, მაშინ ნუ ანუ ესე იგი სხვა ტელევიზიები არიან, რუსთავი ორი. ნუ მიშლით რა მუშაობაში ხელს ძალიან. გიშლით მუშაობაში. კარგად. 2 6 კი ბატონო. ვითხოვ. ვიხარ, ვის გადავეცით ეს წერილი? всё, გავიდნენ ფარულად და გათავდა დამთავრდა. კიდე წერილი უკავია ჩვენი ხელში? გაჩერდი გოგო, იმიტომ რომ გული არ მეუბნება მე ამას. ხელში უკავია. არაფერი გაცე, რა გადასე, რა გადასე მე. კარგად გადასე, ჰაერში გაუშვენ, всё. აი.